გავაკეთეთ ნაგეტს. ჩვენ ამისთვის დაგჭირდება შეცქერებული რძე, სპეციალური პუდრა, ნაყინი, რომლისგანაც ჩვენ გავაკეთეთ ნაყინს, არის რომელიმე სოსიჯი. თუთა გვაქვს მოცვი, მოცვი და გვაქვს ბალი. ბალი. ასე რძე. რძე? გადმოდუღებული და გაცივებული. ეს ძალიან აუცილებელი იყო დიდი. ასე გვაქვს მიქსერი და ბლენდერი. და რა თქმა უნდა, ასე რა თქმა უნდა გვაქვს. აქ ჩავორმები რაშიც ნაკინს და მე თუ როგორი გამოგვივა, ჩვენს ძალიან გვაინტერესებს, ამიტომაც ვიდეოს უყურეთ ბოლომდე და აბა დავიწყოთ. თავიდან მოდი რძე ჩავასხათ. თავიდან ჩავასხათ რძე. მთლიანად კი. უ, მაგრამ გადმოვასხეთ 1 ლიტრი. ამის შემდგომ რა ხდება? ამის შემდგომ ჩავყაროთ ხუნილი. ჩატოს ხმი, თლიანად. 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 აწი ცოტა ზემოთ. ვაჰ, რა უშავს. ეხლა ჩავასხათ შესქელებული რძე. თლიანად. თლიანად, რა თქმა უნდა. ყველაფერი ბავშვი თლიანად. არაფერი არ დარჩება. მოდი მაგ კოვზითვე მოურიოთ, რომ მიქსერმა არ დაგვსვაროს და არ გავივიბდღეროთ. ახლა ბაჭოთ მიქსერი უნდა ჩართოთ მაშინ, როცა ეს ფხნილი აღარ იქნება, ანუ რო ვეღარ დაიწყოთ. ხო, მე რო აღმოიფქრება მე ის. ჩვენ წინა ვიდეოში დავიქერთეთ ეს გონი ეგ რაღაცას და ხნი ფქვილი იყო ასე. თეთრი. უნდა მათ ჩვენ შეშთავაზ მე. აი, შეიძლება რომ შეჭი. თუ გაინტერესებთ რა გემოაქვს ამ ხმის, მე გეტყვი. ტორც რომ არ კრემი, უბრალოდ ისეთი. აი, დიანას კრემის გემოაქვს, ხო? რაც მარწვის მოცკარი. ელენეს მარწვის გემოაქვს. ჩემთვის აი ზუსტად მარწვის მერე ლიმონი, ნაღების გემოაქვს, აი მე რო გავსინდი, ჯე ჩემს პირში. ნუ რძეს გემოყველა მისის და შეხო. ელენე რო დაიღლება, მე შენაცვლება. ანა მე ოპერატორი, მე ნინო ფიქრება თოდა. მე ის ელენე, მე ის ვანა, მე ის ოპერატორი, მე ის ნინო და არა. დრო დანიშნულია წუთები, მიდის. ეს არის ბავშვებო ნაყინის მასა. ისი? სული გევრელია. აი ასე ამიტომ ნაყინი. ასენი და ესენი სული ემოცია არანაირი არაა. ვისაც ახლა ძალიან ცხელა, ყველას გეპატიჟებით ჩვენს გაკეთებულ ნაყინზე. ნაყინი ბევრიც იქნება და მრავალფეროვანი, იმიტომ რომ აი ესეთი ხილი გვაქვს. აი რაი. ბავშვებო, აი სად ნახავთ ამდენ ნაყინს? ამდენ ხილს 2.20 და კაკაოთი. აი ნახე, აი როგორი consistency ნაყინი. აი ეს ყველაფერი ბავშვებო არის ნაყინი. საოცარი ნაყინი, რომელიც თქვიფეთ, თქვიფეთ, თქვიფეთ ძალიან დიდხანს და გამოვიდა აი ასეთი საოცრება. ეხლა ყველა სხვადასხვა ინგრედიენტებით შეაზავებს ამ ყველაფერს. აი ბავშვებო, თუ ვინა ტკბილი ეს? მოცვი? მოცვი. აიღეთ დიდები. ეკევა ტკბილი. და ყველა არის ტკბილი. ელენემ გამზადა აქ თავის ისარ. ნა. ელენე, ვა. იმედი
იმიტომ რომ ისა ჩვენი მარწყვია გაყინული. რა? მოდი მარწყვია მოვიღოთ. თუ კიდე აბლენდე. აი არის. ვა! ვა! მოვარდა. რა სვაკე? პრინციპში სულ თლად გათქვეფილიც ხო არ გვინდა, მე მგონი საკმარისადაც არის. მე უბრალოდ ამაზეც მეგონა, მაგრამ კაი. რაც არ გამოვიდეს. ეხლა შენ ნაყინში რო გადაურევ, მაგას ის იქნება და გალამაზებს. ნუ გაყინული მარწყვი ყოლა მეტად ვერ შეება. შო, საკმარისია, კაი. ხამე. მოდი ელენე ბარე გაურიოს ნაყინი, იმიტომ რომ მეც არ ნაყინი? ნაყინი კი. კლინ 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 კლინ. მოდი ვაშო უკვე. ეს იმენ პარა. ბოშო, ასე кай. ეს არის მართლა. ელენე, უნდა აურიო, ხო იცი? აუცილებლად უნდა აურიო, ეს ფერები უნდა გვაჩვენო, ფერები. ჩვენ ფერებს ველოდებით, ელენე, მიდი. ბავშვები ელოდებიან ფერებს. მოსასულიერებელიან, ნინო. ეს არა ძირი, არა აურიო, აურიო, ჩვენ ვითხოვთ რომ აურიო. ბრი, ე. ბრი, ბრი, ე. ბრი. ა. ბრი, ორი, ორი, ორი. ბრი, ე. ბრი. ელენე, შენ გახსენებთ ბავშვს? კენკრის ნაყინი ელენესგან. შეფ პოვარი არის ელენე. ელენე, ის დაფშა. მაგით ზემოდანაც შეიძლება. რა ბავშვი რა მასტერი არის? ნაღე სამარვაგეთ. აბა? ეს არის თვარც. მოდი კიდე დაუმატე რომ თვითონ კონტეინერი გაივსოს. არა? მოვარდის და მოიწყნე. კი. ჟივი დანიფოს აი. კი. ვაინე რა ლამაზი. ფენა იქნება. შეგიძლია კიდე მოადო ზემოდან, აბა. ელენეს არის აი ხელოვნების. აბა შემდეგი ვინ ემზადება? ნინო. ნინო რისგან აკეთებს, აბა? მე ვაკეთებ რუსულ როგორც ელენე. ელენემ კენკრისგან ორი ჟოლო, ისა თუთა. 10. მოცვი. მოცვი. ორი ის. მარწყვი. მარწყვი. აჰა. მოდი ბალი. ბალი, ბალი. ბალი არ მინდა, ნინო, ბალი არ მინდა. ბალი არ გინდა? კაი. ჩარტი. შო, მეტი აღარა საჭირო, ნინო. კარგია, კარგია, კარგია. So good, so good. So good, good, good. Stop. კიდე რომ ნინოს ვეღარ გავაჩი. აღარ უნდა, შო. აბა გულ შემავთკივრობთ ნინოს თავისი ნაყინით. და ვნახოთ როგორი სულა. მიეცით კოვზი რომ მოურიოს ლამაზად? არ მოურიოთ არა. ურევთ? ძალიან საინტერესოდ ურევთ, ნინო. აბა. ნინო, დაჯექი, დაჯექი კარგად. აი ამას. საოცარი სურნელები ტრიალებს ბავშვებო, გაგიმხელთ. მეცა.
ცოტა კიდე გავუმატე. მე კიდე ვშობი მე და ნამდვილად. მოც. მოსართავად, ხო? შეგიძლია ახლოს მიიტანო? მოდი სანამ რთავს ნინო, მანამდე ანამაც დაიწყოს. ჩემი ნაყინი იქნება ორეო. ჩვენ ამ ზუდა გვჭირდება, რა საკურველია ორეო. დავხსნათ. ასე ერთი ორეო დავხსნათ. კადაბიბა მეორეზე და ასე სანამ არ მოგწყინდება და შენ ოჩა სახე რა გქოს კი სმაილი კი ეცა მაინტერესებს ორეოს ნაყინი როგორ იქნება ვის არის ორეოს ნაყინი მაგრამ მე გამასინჯი არ არის მაგარი არის ბავშვი, ორ ანას იქნება, მაგარი. ნუ რა თქმა უნდა, მე ყველასას დავაგემოვნებთ, იმიტომ რომ ყველასი იქნება ფანტასტიური. ელენესი არის კენკრის. ჩემი არის ნინოსი. კენკრის პლუს კაკაოთი. ჩემი არის ორეო. ორეო და კაკაოს არ უშვები? მარტო ორეო იყოს. მე მგონი ამდენი პირველ ჯერზე ყოფა. ჩაუმატოთ ახლა. ჩვენი ნაყინი. ოო! So pretty. კიდე ხო? კი. არა ურევ ანა, ამე არევის მომენტი. აურევ კი. მაშინ აურია და მე რა ამატე? ვიახოლა სად არის? შო გამოჩნდა. რა არის? ეხა უცებ თუ არ შევდებით საყინულეში. შეიძლება გადნეს ორე. შეიძლება გადნეს. ო, იმიტომ რომ ორცხობილა, ხო? კამო მაგ. შემერე შეგმიდე ისე. კაი, მოდი დაამატე კიდე. ზევიდა. ორე. ო, თუ ნაყინდა. გაჩი, არ გაახსნა. შიგნი ჩაბრჩხველი. ხოდა მე დაამატე. თუ გინდა. ისწავლეთ, ისწავლეთ. ну ჩვენ გადავწყვიტეთ ბავშვებო, ზოგიერთი გავაკეთოთ მხოლოდ და მხოლოდ. ანუ ვანილის ნაყინი იქნება. არაფერს არ ურევთ. იქნება კიდევ ჩვენი ორეოს ნაყინი, კენკრის და კენკრა კაკაოთი. ვაბურთავეთ ჩვენ ორეო ელენეს მეთოდით. ეხა ვეცდები თო გავხსნას. არ იხსნება. ძველა ბარ გამოდის ამ თავაზე. ელენეს მომვიდა. აი, გადმოიყრება, მოკლედ. ეხლა ვაყრით ზემოდან. ო, აი. ნუ, აი, მე ესა, აი, ნახე, ბოშო, რა პატარები არის და დიდები და ვა. ნიშა უყარი. რა საინტერესოა ბავშვებო, თქვენ კიდე რა ინგრედიენტებს დაუმატებდით ჩვენს ნაყინს? მოგწერეთ ჩვენს TikTok არხზე, აი კითხულობთ თქვენს კომენტარებს. როგორ? ბანანი. მეც მაგაზე ვფიქრობდი. მე ბანანი შეგვიძლია ჩვენს გავაკეთოთ თქვენ. მე არ მინდა.